საღამო მშვიდობისა. მოვედით პარასკევს ერთად, დიახ, აი ესეთი კარგი ამინდია გარეთაც და ჩვენთანაც კარგი ამინდია, როგორც ყოველთვის, ყველა დღეს 19:45 გაგიკვირდებათ და კვირაში 7ჯერ მაინც არის ხოლმე. დიახ, გეთანხმები. დღეს განვაზღვრებით 2420 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯექპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია ვილი და შეადგენს 139 963 ლარს. და 140 იქნება თუ დღეს არ გათამაშდა და ჰა 20,000 იქნება, იმიტომ რომ 19,000 ლარზე მეტი არის მეორე საპრიზო კატეგორიაც. დიახ, პარასკევია, ორივე ერთად ვარ და ორი ლოტოს დღე არის დღეს. დღეს მე წავალ რა. სხვათა შორის ყოველ პარასკევს ვინი დადის და ყოველ ჯერზე მე მეუბნება დღეს მე წავალო. მიდი ვინი. მოკლედ, აბა დავიწყოთ, მოვემზადოთ, გააქტიურეთ 2420 ტირაჟის ბილეთები 3 2 1 სკიბიდიშ. წარმატებები ყველა, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. ვნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2420. ანანო მოვიდა. ო არა. ველოდებით ოქროს ბურთს. ველოდები, ვიდა გითხრა რომ რამოდენიმე დღეა ველოდები, მაგრამ ჰა. დღეს მოკლედ ორი ლოტოს დღე არის და ლოტო წერტილი ჯ-ზე არ დაგავიწყდეთ შეხვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში რუსთავი ორზე 2,020,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ 6.42-ში. მაშ ასე პირველი რიცხვი არის 12. 12-მა გაიმარჯვა და დაიკავა პირველი დამსახურებული ადგილი საბოლოო კომბინაციაში. ნახოთ რა იქნება შემდეგი. დღეს 12-ის გვერდის გამთბობი. ვინ არის? 26. 26 ყოფილა 12-ის მერე, აი 26-მა გვერდი დაუმშვენა 12-ს. დღეს ანანო როვან ეტკინსონის დაბადების დღეა. ჩვენი მისტერ ბინი დღეს აი ოქროს ბურთი! <laughs> ხო თქვი ვინი? ვიღაცა კარგი უნდა ახსენო, მისტერ ბინი დღეს 70 წლის გახდა და ოქროს ბურთი ჩამოგვიგორდა. ოქროს ბურთი ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ უმაღლესი საპრიზო კატეგორიის სიძემა რო არ იცი, ქორწილს ცეკვა ეგრე წავიცეკვე ხო? 129 963 ლარი შეგიძლიათ მოიგოთ დღეს, რადგან გამოჩნდა ოქროს ბურთი. რა არის შემდეგი? შემდეგი არის 6, კი ბატონო, ექვსიც არის. საოცარი ადამიანის დაბადების დღეა დღეს. სცენა შეიძლება ვერ გაგვიძლოს, მაგრამ ვა. და კარის მეზობელი მოუგორდა. არის 7, საკმაოდ იღბლიანი ციფრი. ვინი გააგრძელე თქო, მისტერ ბინის დაბადების დღეა. ეტკინსონის დაბადების დღეა, მისტერ ბინის დღეს 70 წლის გახდა ეს უნიჭიერესი მსახიობი. სასწაულად მიყვარს. გარდა იმისა, რომ მისტერ ბინის მთელი სერიალია, ძალიან ბევრ ფილმში აქვს ნათამაშები და ჯილდოების მთელი დასტა აქვს მიღებული და ერთ-ერთი უნიჭიერესი კომიკოსია მე-20 და 21 საუკუნისას და მოქმედით ანუ. და ბოლო რიცხვი არის 35. ბოლო ბურთი ჩამოგორდა ბოლო ბურთად 35. 2420 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია, ოქროი კომბინაცია ცნობილია და გადავიმეოროთ ყველამ ერთად. აბა მიდი ანანო დაიწყე. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 12, 26, 6, 7, 35 და ოქროს ბურთი. აბა დაველოდოთ შედეგებს დედა, დედა, დედა. თან დღეს 6 ივნისია, ნახე 06 06, რაღაც რიცხვებით არის, აა. ნახოთ აბა მოკლედ შედეგებს ველოდებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 6.42 გელოდებათ ერთ საათში რუსთავი ორზე 2,020,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი. სასწაული თანხა თამაშდება. დიახ და თუ გარეთ გასვლა აღარ გინდათ ლოტო წერტილი ჯი, შებრძანდით ლოტო წერტილი ჯიზე და მოასწარით იქ ბილეთების შეძენა. ჩვენი შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 954-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. აი ჯეკპოტს კი ორი ადამიანი ასცდა ერთი ბურთით. სულ რაღაც. არა უშავს, ოქროს ბურთიანი იყო, გამიხარდა მე რომ აი ანანო დაინახა ლოტოტრონმა და ამოაგდო ოქროს ბურთი. მოკლედ მეგობრებო, ორმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორიაში და გაიყო ორად შესაბამისად ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ საღამოს, ხვალ ანანო იქნება თქვენთან ერთად. კვირას მე მოვალ, მე მოვალ კვირას, ხო? კი. კი. კვირას მე მოვალ და ვნახოთ აბა 2421 და 2422 ტირაჟები როგორ წარიმართება. ყველას მოგება მინდა გისურვოთ. და გემშვიდობებით გისურვებ წარმატებებს შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.